ეთერში დავბრუნდით პირდაპირ ეთერში სწაული სტუმრებით და ძალიან კარგი ამბით, ძალიან მიხარია, რომ მაქვს შესაძლებლობა შეგატყობინოთ, შეგახსენოთ, გაგაგებინოთ, რომ 28 ივნის კონცერტორის დიდ სახელმწიფო დარბაზში იქნება არაჩვეულებრივი კონცერტი ეროვნული სიმფონიური ორკესტრი, რომელსაც იმ საღამოს უხელმძღვანელებს შესანიშნავი მუსიკოს დირიჟორი მირიან ხუხუნაიშვილი და ყველება არაჩვეულებრივი სოლისტი, მევიოლინე შესანიშნავი მუსიკოსი ვერიკო ჭუმბურიძე. სწორედ ეს ორი არაჩვეულებრივი მუსიკოსი ყავს დღეს ჩვენ ეთერში სტუმრად. ძალიან მიხარია, სწორედ მათ ამ კონცერტზე ვესაუბრებით თუ როგორ მიდის რეპეტიციები, როგორია ისევ ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრთან ერთად სცენაზე დგომა, რა სამომავლო გეგმები აქვს ამ ორ ახალგაზრდა შესანიშნავ ნიჭიერეს მუსიკოს. დიდი მადლობა, რომ მოიცალეთ, რომ გამონახეთ ამ მძიმე პერიოდში სარეპეტიციო დროს და მოხვედით ჩვენ გადაცემაში სტუმრად. მიხარია, რომ გვაქვს შესაძლებლობა ვისაუბროთ არამხოლოდ 28 კონცერტზე, არამედ თქვენს გეგმებზე, იმაზე, თუ როგორი წარმატებით მიმდინარეობს თქვენი მუსიკალური კარიერა. ძალიან გვიხარია, ძალიან გვქომაგობთ და დიდ წარმატებებს გისურვებთ. ეს ასე ვთქვათ დასაწყისს. ახლა გადავიდეთ საქმეზე. მირიან, ალბათ შენით დავიწყებ და ასეთ კითხვას დაგისვავ. ეს არ არის შენი პირველი თანამშრომლობა, როგორც ვიცი, არც ვერიკოსთან და არც ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრთან. რითია შენთვის ეს კონკრეტული კონცერტი განსაკუთრებული და რა არის ის მნიშვნელოვანი, რასაც 28-ში ჩვენ მოვის? მართალი თქვით, ეს ჩემი, არ ვიცი, უკვე თუ არ დამითვლია, მაგრამ ბევრი წელი, უკვე 8 წელზე მეტი ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრთან თანამშრომლობ და მათთან ყოველი კონცერტი განსაკუთრებულია ჩვენი ურთიერთობიდან გამომდინარე, იმ ენთუზიაზმიდან გამომდინარე, რასაც მე მათთან მუშაობისას ხედავ, პროფესიონალიზმი, ენთუზიაზმი, და კიდევ უფრო განსაკუთრებულია, რადგანაც 6 წლის შემდეგ მე და ვერიკო ისევ შევხვდებით სცენაზე, უკვე მეორედ, და შევასრულებთ ერთ-ერთ გამორჩეულ და რთულ და საინტერესო კომპოზიციას, სტრავინსკის სავიოლინო კონცერტს. და თან ეს იქნება ჩემთვის ამ სეზონის დასკვნითი ბოლო კონცერტი, შემდეგ უკვე მცირე ერთთვიანი საზაფხულო პაუზა და ვემზადებით უკვე ახალი სეზონის გახსნისთვის. ახალ სეზონამდე სანამიოდ ვერიკოს მინდა უკითხო, აი სტრავინსკი ახსენა და სავიოლინო კონცერტი. ზოგადად ეს ხდება ხოლმე, რომ ცალკე ხდება ხო რეპეტიცია, ამის დიდი ხნის დიდი ხანი ჭირდება მომზადებას და მეორე ორკესტრთან შეხვედრა. მოდი მოგვითხარი, როგორი იყო ეს ორკესტრთან შეხვედრა, როგორ ჩაიარა და რაღაცნაირი მოლოდინი თუ აქვს ხოლმე სოლისტს ამ დროს იმის, რომ რაღაცა შექმნა და წარმოუდგენია როგორი იქნება და აი ეს მოლოდინი როგორ გამართლდა ან არ გამართლდა? ეს კონცერტი საკმაოდ რთული კონცერტია, ძალიან მოკლე კონცერტი, უმარტო 20 წუთია. ჩვენთვის ეს საკმაოდ მოკლე. არის 4 ნაწილი და რა თქმა უნდა, მით უმეტეს იმისო, რომ არ არის ძალიან გრძელი, საკმაოდ ისეთრო დამჭირდა, რომ გამემზადებინა. ეს პირველი შესრულება შეიძლება. დიახ, სუპირო, ყველასთვის პირველად. რამდენიმე წლის წინ ჩვენ შევხვდით, ვისაუბრეთ, რომ ორივეს დაამგინო და მე მინდოდა ამის შესრულება, მასაც შესრულება და ესე გამოვიდა, რომ სწორი დრო შევარჩიე. დიახ, ძალიან მიხარია და ისეთი კონცერტია, რომ აი საათისავითა ერთი რომ გამოგჩეთ, მორჩა. მაგიტომ პირველი რეპეტიცია ქონდა, ერთადერთი რეპეტიცია ქონდა 2 დღის წინ. 2 დღის წინ. კარგად ჩაიარა, ხა ჯერ კიდე გვინდა, მე მგონი 1-2 რეპეტიციის მერე ძალიან კარგად იქნება, კონცერტზე ზად ვიქნებით. მოლოდინი, რა თქმა უნდა, გინდა თვაგინა ხა ჩემი აზრები გააქვს, რაღაც მუსიკალური ფრაზები, დეტალები, მაგისთვის ემზადები მანამდე და პირველ რეპეტიციის დროს გინდა რომ ყველაფერი გააკეთო, მაგრამ ფიქრობ რომ მირიანთან ერთად ამას ყველაფერს ძალიან კარგად შევასრულებთ. მე მინდა ჩვენს მაყურებელს ვუთხრა, რომ ვერიკო დაიბადა თურქეთში და იქ გაიზარდა და ახლა სწავლობს მიუნხენში და ცოტა დროს ატარებს საქართველოში, თუმცა როგორც ვიცი, ძალიან გიყვარს საქართველოში სტუმრობა და მით უმეტეს აქ დაკვრა. აი როგორი განწყობით ხართ ახლა და რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად საქართველოში შესრულებას თქვენთვის? მე პატარობიდან მოვდივარ, ფაქტობრივად ყოველ ზაფხულს აქ მოვდიოდი ჩემ დედა და მამაჩემთან ერთად და ჩემ დასთან ერთად. ჩემ მშობლები ქართველები არიან და სახლში ვისწავლე ქართული. და ყოველ ჯერ აქ რო ჩამოვდიო, მე ჩამოვდივარ უკვე კონცერტებისათვის დაახლოებით 2000 თვარსები 17 ან 18-დან. ყოველ წელს სოლო კონცერტები მაქვს ან ორკესტრთან ერთად უკრავ და
ეს ჩემთვის არის, მითუმეტეს იმის რომ მე აქ არავარ გაზრდილი, ვიცი რომ ჩემი გული გძნობს და სახლში ვარ. კი თურქეთში დავიბადე, ახლა გერმანიაში ვსწავლობ, თუ სხვა შეგძემა ჩემ ოჯახთან ერთად ყოფნა, ყველა აქ არის, მე პუბლიკასთან დაკვრა, თუ სხვა შეგძემა, ვიცი რომ იმისთვის მოდია რომ მართლა სიამოვნება მიიღონ, არა იმისა რომ რაღაც ისეთი რაღაცა კრამოგეშია. ეს ყოველთვის ძალიან მიხარია რომ აქ მოვდივარ და ვუკრავ. დიდი სამახსოვროა. ერთი სული მაქვს როდის ჩამოვა ყოველ წელს. ჩვენც ყველა ჯერზე ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებთ შენი შესრულებით და ძალიან ვამაყობთ ყოველთვის. მირიან, შენ ძალიან ცოტა ხნის წინ დაბრუნდი გასტროლებიდან, როგორც ვიცი მაკედონიაში ბრძანდებოდი. იქნებ ეს ამბავიც გაგვიზია, რომ რა ორკესთან იმუშავე, რა ნაწარმოებებზე იმუშავე, ვინ იყვნენ სოლისტები და რა იყო ეს გამოცდილება შენთვის. დიახ, ერთი კვირის წინ მქონდა მაკედონიაში კონცერტი, ეს იყო მაკედონიის ეროვნული ფილარმონიული ორკესტრის სეზონის დასკვნითი დახურვა. და მოკლედ სეზონებს ხურავ სხვადასხვა ქვეყნებში. ესე გამოვიდა ორჯერ დახურე სეზონი, ახლა მეორე. და მათთან უკვე შემ მეორე თანამშრომლობა იყო, ძალიან ახლო ურთიერთობა ვაქვს ამ ორკესტრთან. საქართველოსთვის ნაცნობი სოლისტი მარიო სტეფანო პედრო დარკი იყო სოლისტი. უნდა ჩამოსულიყო სალომე ჯიქია სამწუხაროდ ბოლომში სხვა სოლისტმა ჩაანაცვლა, ვეღარ მოახერხა ჯამთელობის გამო. თუმცა ძალიან ისეთი მსუბუქი, კარგი იტალიური კინომუსიკა, ნინო როტა, მორიკონეს ესეთ მუსიკით პარკში, სადაც დაახლოებით 8-9000 ადამიანი ესწრებოდა კონცერტს. ასე დახურეთ სეზონი და აი აქეთ უკვე თბილისში ჩემი. ეხლა სერიოზული პროგრამისთვის ასევე თუ არ ვსდები 28 ივნისის კონცერტის შემდეგ მალევე მიემგზავრებით ბერლინში. და უნდა დავუკრათ ესე კონცერტ ჰაუსში. ამ კონცერტზეც რო ვისაუბროთ, რამდენად მნიშვნელოვანია. ეს ნამდვილად განსაკუთრებული პირადად ჩემთვის განსაკუთრებული დღეა, მიუხედავთ იმისა, რომ გასულ წელს ოქტომბერში ჩემი დებიუტი შედგა ბერლინის კონცერტჰაუსში, კონცერტჰაუსის ორკესტრთან ერთად. ახლა ველოდებოდით ამ დღეს თბილისის ახალგაზრდული ორკესტრი მიწვეულიყო 2020 წელს ბერლინის კონცერტჰაუსში, რომ დაეკრა კონცერტი. პანდემიის გამო გადაიდო ერთი წლით, კიდე ერთი წლით, კიდე ერთი წლით. საბოლოოდ ახლა 19 აგვისტოს ყველაზე პრესტიჟული ახალგაზრდული ორკესტრების ფესტივალი ტარდება ყოველ ზაფხულს, მიიღებს 19 საერთაშორისო ახალგაზრდული ორკესტრი მონაწილეობას და ერთ-ერთი იქნება გიაღანჩელის სახელობის თბილისის ახალგაზრდული ორკესტრი, სოლისტი იქნება ვერიკო ჭუმბურიძე და კორძი. შევასრულებთ გიაღანჩელის კიაროსკუროს სოლო ვიოლინოსთვის და ორკესტრისთვის. შევასრულებთ ორ პრემიერას, იქნება მიგამდინარაძის საპრემიერო ნაწარმოები, კორძი წერს საფორტეპიანო კონცერტს სამ ნაწილისთვის, თვითონვე შეასრულებს. და მეორე განყოფილებაში უკვე ბეთოვენის ეროიკო ესე ჩემო. ხო, 28-ის კონცერტის პროგრამაც რო გითხა მირიან, სტრავინსკის კონცერტის მენდელსონის ჰებრიდების უვერტურა შესრულდება, შემდეგ იქნება სტრავინსკის სავიოლინო კონცერტი და კონცერტის ბოლოს ჰაიდნის 92-ე სიმფონია. მე როგორც აღნიშნე უკვე ვერიკო სწავლობს მიუნხენში, გერმანიაში და საკმაოდ დატვირთული საკონცერტო ცხოვრება გაქვს. ხო, ეს ამომავლო გეგმებზე რომ გითხრათ. ამ ზაფხულს ძალიან დატვირთული ვიქნები, კამერული კონცერტები მექნება, ვიონოს კონცერტი მერე სხვადასხვა გრუპებთან ერთად. ამ ზაფხულს კიდევ უკრავ ძალიან ცნობილი ერთ-ერთი ძალიან ისეთი ალტისტი, თაბია ციმერმანთან ერთად დავკრავ. დიახ, მაგას ერთად დავკრავ ენესკუს ოქტეტს და ეს არის ერთ-ერთი ძალიან რთული ნაწარმოები და ერთი სული მაგ როგორ დავკრავ. ფენომენალურ მუსიკოსთან ერთად. დიდი გამოცდილება. მეორე ჯერ შევასრულებ მაგასთან ერთად. პირველად დავკარი 2019-ში ნორვეგიაში, როზენალის ფესტივალში და ეხლა ველოდები აგვისტოს ერთ ძალიან მიხარია. მაგის გარდა შვეიცარიაში, გერმანიაში, პოლონეთში და მერე ბერლინში. და კიდე სხვადასხვა ქვეყნებში მექნება ბევრი კონცერტები. რა კარგია, რა კარგი. იცით რა მაინტერესებს? მიუხედავად იმისა, რომ ახალგაზრდები ხართ და თქვენ დარწმუნებული ვარ თქვენი ნიჭიერებისა და გამო, ყველაფერი წინა გაქვთ და ძალიან ბევრი წარმატება გელოდებათ, მაინც ახლა თაბია ციბერმანი უკვე ახსენეთ და აი თქვენი განვლილი კარიერის განმავლობაში თუ გაიხსენებთ განსაკუთრებულ მუსიკალურ ტანდებს, ან განსაკუთრებულ შეხვედრას, ან განსაკუთრებულ კონცერტს, რომელმაც თქვენზე აი წარუშთელი შთაბეჭდილება დატოვა და რაც არ უნდა მოხდეს მომავალში, ის მაინც ყოველთვის იქნება თქვენ ცხოვრებაში. ჩემთვის პირადად ეხლა პირველი რაც გამახსენდა, ну
ისევ ემზადებით ზოგადად დამეთანხმება ვერიკოს ყოველი კონცერტისთვის, რომ იმდენ ენერგიას ვთებ მე პირადად ნებისმიერ კონცერტში, ყველა განსაკუთრებულია, მაგრამ ახლა რაც გამახსენდა, ის რომ ვკითხეთ, პირველი ორი კონცერტი არის, რომელიც ორივე საქართველოში შედგა. ერთი იყო სულ პირველად, როდესაც საფორტეპიანო კონცერტს უდირიჟორე და ეს იყო ერლისო ვირსალაძესთან ერთად და ჩემთვის დაუვიწყარ სამესილები. და მეორე იყო ასევე ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრთან, როდესაც პირველად უდირიჟორე სიმფონია ოპერისა და ბალეტის თეატრში. დღემდე, ასე ვთქვათ, ამ ჩანაწერებს როისვენ ხოლმე, რაღაცა ჩემ თავსაც ვატყობ, რომ განსაკუთრებული დღე იყო ჩემთვის და განსაკუთრებულად ვიყავი მომზადებული და დღემდე მადგება ეს ჩანაწერები სხვადასხვა კონკურსებისთვის სამეროგზე. ის 6 წლის წინდელი ჩანაწერებიც კი დღემდე ესეთი ძალიან გამორჩეულია ჩემთვის. ძალიან მიგარი. ჩემთვის მე მგონი ერთ-ერთი დავიწყარი კონცერტი არ ეცე, კონკურსის ფინალი იყო, ვენიას კონკურსი. ოზნაში დავაკვირდი, ორი კონცერტი უნდა მეკვრა ერთ ღამეში და ძალიან ნერვიულობდი, მაგრამ ბოლოს დავამთავრე შოსტაკოვიჩის კონცერტი, რომ დავაკვირდი ბოლოს ვენიას კონცერტის მერე. თქვი რომ აი 4 ტური მორჩა, ბოლო ნოტის დავაკვირდი და გახარებული ვარ, სტიო მორჩა. ეს არის ბედნიერების თემი, რომ და გავიწყდება არა. და მე გამოცხადებაზე კიდე უფრო გაბედნიერდა, იმიტომ რომ პირველი პრემია მივა. დიახ, სიახლე. და მეორე იყო მელბურნში იყო open air კონცერტი. ეს იყო მე მგონი მე 100 არა, მაგრამ ერთ-ერთი ძალიან დიდი წლები აკეთებენ ამ კონცერტზე. მან ნუ ჩემთვის პირველად ესეთი ძალიან შორს ვიყავი ოჯახიდან, ნუ სხვა კონტინენტში და ბრუხის შოტლანდიური ფანტაზია დაუკარი მანდა და ეს open air კონცერტი რადგანაც იყო, ცოტარები 12000 კაცი იყო პირველად ავსტრალიაში და ეს მართლა დავიწყარი იყო ჩემთვის. სხვათა შორის, ეხლა რაც ახსენეთ, ორივემ გაიხსენეთ პირველად რაც მოხდა და სტრავინსკისაც პირველად ასრულებდა. დარწმუნებული რომ ეს არის ასეთივე დღე გასასწაული ასეთივე დღე 28. სორი ლოგიკური მადა იქნება. ძალიან ძალიან დიდი მადლობა ვერ გაგიშვებთ ამ სტუდიიდან, რომ არ გაგვაგონო ჰანგები და ძალიან გთხო გადმოინაცლო აქეთ ჩვენსკენ. მე მგონი ამაზე კარგად დღეს ვერ გავაგრძელებთ ჩვენ. გიტოვებთ შესანიშნავ მუსიკოს არაჩვეულებრივ. მე ვიოლინეს ვერიკო ჭუმბურიძეს თავისი ჰანგებით. მირიან, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ შემდეგ შაბათამდე გემშვიდობებით. Thank you.